კი სალმებით ობიექტივის პირდაპირ ეთერში გადაცემა ინტერაქტივია მე შორენა ჭიაურელი. დიახ, თქვენ გვირეკავთ 557-45-95-98-ზე და იღებთ ჩვენს დღევანდელ გამოკითხვაში მონაწილეობას. ბუნებრივია ჩვენ შევაფასებთ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს, სწორედ აქედან გამომდინარე მე ველოდები თქვენს აქტივობას, თქვენს პოზიციას და დამოკიდებულებას ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც 26 ოქტომბრის არჩევნების შედეგები გამოქვეყნდა, ქვეყანაში პროტესტია ოპოზიციური პარტიების მხრიდან და მათ შორის სტუდენტები, რომლებიც ჩაერთო აი ამ პროცესში. თქვენ ხედავთ განსაკუთრებით ბოლო ორი დღის განმავლობაში მათ პროტესტს, გადაკეტილ ქუჩებს და ასე ვთქვათ, ძალიან დიდი უსიამოვნებას. როგორია თქვენი შეფასება ამ საკითხებთან დაკავშირებით? როგორია ასევე სახელისუფლებო გუნდის მხრიდან გაჟღერებული პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით? ბუნებრივია ვისაუბრებთ, მათ შორის ოპოზიციური პარტიების მხრიდან, ასე ვთქვათ, გაჟღერებულ სამოქმედო გეგმებსაც შევეხებით და კიდევ აქ მნიშვნელოვანი, როგორც ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე, ეს არის ჩვენი მოქალაქეების, ჩვენი ტელემაყურებლის, ასევე რადიომსმენელის პოზიცია, რომელიც გვისმენს რადიო სიხშირე FM 105-სა და 1-ზე. ასე რომ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ 557-98-98 ველოდები მაყურებელს, რომელიც პირდაპირ ეთერში დაგვიკავშირდება. მე შეგახსენებ, რომ პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა გუშინ 19 ნოემბერს საარჩევნო დარღვევებზე საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელი შეიტანა, რომელიც ეხება არჩევნებზე ორი კონსტიტუციური პრინციპის, ეს გახლავთ ფარულობის და ასევე საყოველთაობის დარღვევას. ზურაბიშვილის განცხადებით მას არ აქვს სასამართლოს იმედი, თუმცა ყველა გზა უნდა სცადოს და ზოგადად შეაფერხებს თუ არა ეს პარლამენტის პირველი სხდომის გამართვას, რომელიც 25 ნოემბერს უნდა შედგეს. ამასთან დაკავშირებით ანალიტიკოსების პოზიციაც გავიგეთ, ამიტომ შეგვიძლია აი ასე ყველა საკითხი მიმოვიხილოთ, რომელიც უკავშირდება პოლიტიკურ პროცესებს ჩვენს ქვეყანაში. მთავარი მოთხოვნა ოპოზიციური მხარის, მათ შორის სტუდენტების, ვინც აპროტესტებს, არის ხელახალი არჩევნები საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან გაჟღერებული პოზიციებიც ვიცი, რომ თქვენთვის ცნობილია გარკვეული შეზღუდვები მათ შორის და არა მხოლოდ. როგორ შეაფასებთ ამას ყოველივეს? თქვენი საზრით, გაიზრდება თუ არა მათ შორის საპროტესტო მუხტი? როგორ წარმოგიდგენიათ 25-26 რიცხვი, როდესაც ასე ვთქვათ, მიიჩნევენ, რომ სწორედ აი ამ რიცხვებში იქნება ყველაზე მეტი აქტივობა და ფაქტი არის, რომ შედეგი უნდა გამოიყოს ამ აქციებმა, ამ პროტესტმა? თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რამდენად შეესაბამება ეს ყოველივე რეალობას, რამდენად გამოიღებს შედეგს, რამდენად გადააფიქრებინებს მაგალითად სახელისუფლებო გუნდს იმ პოზიციას, რა პოზიციაზეც დგას ახლა საკმაოდ მყარად და თავდაჯერებულად? მაშინ ასე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ გვირეკავთ 557-98-98-ზე, გადაცემა ინტერაქტივია პირდაპირ ეთერში. ასე რომ ველოდები მაყურებლის აზრს, ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდა და უკვე მოგესალმებით, შეგიძლიათ დაიწყოთ საუბარი, როგორ აფასებთ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს ჩვენს ქვეყანაში. შეგიძლიათ ისაუბროთ, გამარჯობა. გამარჯობათ. საქმე იმაშია, რომ ძალიან ძნელია ეხლა რაღაცა პროგნოზის გაკეთება და ვერ ვიტყვით ჩვენ, რომ როგორ მოიქცევა ეს მხარე თუ ის მხარე. ანუ მოწინააღმდეგეს ხარეები როგორ მოიქცევიან ჩვენ არ ვიცით. საქმე იმაშია, რომ თვითონ ყველაფრის ამის თავი და თავი და საერთოდ შემქმნელი ამ სიტუაციის, რა თქმა უნდა, არის სახელისუფლებო გუნდი. ჯერ ესეთი ის, რომ სელსკოს თავმჯდომარეს შეაცხეს იქ რაღაცა სახეში, ხომ? ეს იმას ნიშნავს, რომ იმ ადამიანმა რაღაცა არ გააკეთა სწორად. სწორად როდესაც გააკეთებს ადამიანი რაღაცა თავის საქმეს, იმას ვერავინ ვერაფერს ვერ შეასხავს სახეში. ეს ერთი. მეორე, თრეთი, რა გააკეთა არასწორად? იგივე უცნებამ გააკეთა იგივე ის ხოდი, ასეთი წარმართა საქმე, რომ კონსერვატორულ ძალებს
მოაკლო ხმები, მიაწერა ხმები აი ამ ნაციონალური მოძრაობების სხვადასხვა განშტოებებს, თვითონ გამოვიდა გამარჯვებული, მიიწერა თვითონაც ეს ხმები და ამის შემდეგ ახლა ჩვენ გველაპარაკება როგორც გამარჯვებულმა, გამარჯვებული მხარე. აი ის რაც მან დააშავა, აი ახლა ზუსტად მის წინააღმდეგ ამათ მაიღეს ხმალი და ებძვიან მას. მათ უნდა მოქცეულიყო უფრო ბრძნულად. Unda mi შეეცვა იქ კონსერვატორული ძალები, ნორმალური ადამიანები უნდა შესულიყვნენ პარლამენტში და ეს ვაირ უშველებელი არ იქნებოდა დღეს. Და ჩვენი ქვეყანა ერთი ყველაზე სამწუხარო რა არის? Მე არ მაინტერესებს არც ერთი მხარე, არც მეორე. წყალსაც წაუღია ორივე ერთად რა, ერთად და ერთად აიგულა წაიღო და არც ერთი ვარგა და არც მეორე. მაგრამ მე მაინტერესებს ჩემი ქვეყანა. ჩემი ხალხი მაინტერესებს და მე მინდა რომ ჩემმა ქვეყანამ გაიმარჯოს, გაიმართოს წელში, დაიბრუნოს თავისი ტერიტორიები, ისე გამთლიანდეს, გესმით, გაძლიერდეს და ჩვენი ქვეყანა ქვეყანას დაემსგავსოს და არა რაღაცა ციგნების იქეთ აქე ბოდიალი. ბოდიალის ქვეყანად რა, არ შემიძლია ამას ვერავითარ. მე კი აი რა გითხრათ ახლა, ვერაფერს ვეთქვი, პრეზიდენტი არ პრეზიდენტობს, პრემიერი არ პრემიერობს, მინისტრები არ მინისტრობენ, არავინ რავი საქმეს არ აკეთებს და პარლამენტში რა ორი ძალა არის, რომელიც 4 წლის წინა 4 წლის განმავლობაში ერთმანეთს ეუბნება, ვინ ვის ჯობია და ქვეყანა წინ 1 სანტიმეტრით არ წასულა. დიდი მადლობა. Всё. თქვენ მადლობა, რომ გვირეკავთ 557-98-95-98-ზე იღებთ ჩვენს დღევანდელ გამოკითხვაში მონაწილეობას, საუბრობთ საკითხზე, როგორ აფასებთ პოლიტიკურ პროცესს ჩვენს ქვეყანაში და როგორ წარმოგიდგენიათ გაიზარდება თუ არა საპროტესტო მუხტი. მე გეტყვით, რომ აქციის მონაწილეები პოლიციას გაუმართლებელ ძალადობასა და ძალის გადამეტებაში ადანაშაულებენ, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროში თავის მხრივ აცხადებენ, რომ მხოლოდ კანონის ფარგლებში მოქმედებენ. შეგიძლიათ ეს მოცემულობაც შეაფასოთ, ფაქტობრივად თავისუფალი გვაქვს დრო, ამიტომ შეგიძლიათ ისარგებლოთ მაქსიმალურად თქვენი აზრი პირდაპირ ეთერში დააფიქსიროთ. გამარჯობათ, შეგიძლიათ ისაუბროთ, მოგესალმებით. გამარჯობა, ზენაცა. დიახ. იქ ხალხმა სწორად ლაპარაკა. კონსერვატორებს წაართვეს ხმები და დაიჭერეს და დაგვიწერეს ვარამიერსა შეშეშ ზრხალ მაგრამ თუ მოხდა იცეს ამე რომ ოპოზიცია მოინდომა ჩამოაგდოს ხელისუფლება და თვითონ აიღოს სალამძლება ჩვენ ქართველი ხალხი დარი კი არა ვარ ეს არის მეიდანი და მეიდანი თითოეულ ქვეყანაში აშვალდება ადამიანებს რომ 17 მაისს ამდენი ხალხი გამოსულიყო ქუჩაში. ჩვენ ლობიოს კი არ ვასწრებთ. გამოვაცდა ისე დაულეთა ცხირპისა რომ ვეღარიცნოს თავის პატრონმა. აი ასე იქნება, ნუ გეცინდია. მადლობა თქვენც ზარისთვის, თუმცა ძალადობა რა თქმა უნდა ეს არც ერთ შემთხვევაში არ არის მიღებული ფორმა. მშვიდობიანი მოლაპარაკებით შეიძლება რაღაც კონკრეტული გზების გადაჭრა. მადლობა თქვენ ზარისთვის, თუმცა ფაქტი არის რომ ვხედავთ მსგავს შეხლა შემოხლას, აი რაზეც თქვენ საუბრობდით ჩვენს ქვეყანაში, რაც ნამდვილად არასასიამოვნოა და ამ ყოლაფრის აღმოფხვრისთვის რა უნდა გაკეთდეს. საინტერესოა, ფაქტი არის რომ ქართული ოცნება უკან არ დაიხევს, ხო? ხელახალ არჩევნებზე ლაპარაკი ზედმეტი არის. ფაქტობრივად ამ შინაარსის განცხადება არ ერთი გვაქვს მოსმენილი წარმომადგენლების მხრიდან. აი მაგალითად ოცნებაში როგორც აღნიშნავენ თბილისის მერი კახი კალაძის განცხადებით სიტყვისა და გამოხატვის უფლება ყველას აქვს, მაგრამ კანონისგან გადახვევას შესაბამისი რეაგირება ყოველთვის მოყვება აღნიშნავს ის. მორიგი მაყურებელია პირდაპირ ეთერში. გისმენთ თქვენს ყურადღებით, გამარჯობა. თუ შეიძლება დაითარეთ. დიახ, პირდაპირ ეთერში ველოდებით მაყურებელს, რომელსაც შეუძლია გამოთქვას აზრი. კეთილი, რამოდენიმე წამში შემოგვერთდება ის, მანამდე მე
მოგახსენებთ, ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ საქართველოს ხელისუფლება უარს იტყვის მისიასთან თანამშრომლობაზე, რაც უკვე გამოჩნდა ქართული ოცნების წარმომადგენელთა წინასწარ განცხადებებში. მე მინდა დავაკონკრეტო, რომ არ იყოს ბუნდოვანი და გაუგებარი თქვენთვის, რაზე ვსაუბრობ. ორშაბათს ბრიუსელში გამართულ ევროკავშირის მინისტერიალზე საქართველოსთან დაკავშირებით რაიმე კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება ისევ ვერ მოხერხდა. გადაწყდა მხოლოდ ის, რომ 26 ოქტომბრის არჩევნებთან დაკავშირებით არსებულ ვითარებაში გასარკვევად საქართველოში ევროკავშირის ტექნიკური მისია ჩამოვა, რაც ნიშნავს ეს რა უფლებამოსილებები ექნება ამ მისიას და რა გავლენას მოახდენს ზოგადად მისი საქმიანობა როგორც ქვეყნის შიგნით არსებულ სიტუაციაზე, ისე დასავლეთის მიერ საქართველოს არჩევნების აღიარება არ აღიარებაზე. ამ საკითხთან დაკავშირებით გაკეთდა განცხადებები და სწორედაც რომ ერთ-ერთი ანალიტიკოსის პოზიცია მოგახსენეთ. შესაბამისად, ანალიტიკოსთა ნაწილი, გარკვეული ნაწილი ვარაუდობს, რომ საქართველოს ხელისუფლების ეს ნეგატიური დამოკიდებულება კიდევ უფრო გააძლიერებს დასავლეთში ეჭვებს არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით და გაართულებს ამ აღიარებას. რას ფიქრობს ობიექტივის ტელემაყურებელი აღნიშნულ თემებთან დაკავშირებით? პირდაპირ ეთერში ხართ და გითმობთ დროს. გამარჯობა. გამარჯობათ, ქალბატონო შვერნა. დიახ. ჩემი აზრით, არაფერი არ მოხდება რა. და რატო? ვინსაც გასაპროტესტებელი აქვს, მათ არ უშვებენ. არ უშვებენ, რომ პროტესტი გამოხატოს. ეს დანარჩენი ორივე თამაშობს და ქართველი ხალხის გადაგვარებაზე თამაშობენ. სხვა არაფერია. დაწერილი უცხოეთში სცენარი აღორცელებენ საქართველოში. აი ეს არის ზუსტად. გარეთანებოდეთ. მადლობა თქვენს ბატონო ზარისთვის. ნახვამდის 557-98-95-98 ველოდებით მომდენო მაყურებელს, რომელიც შემოგვერთდება მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს. პოლიტიკური პროცესების შეფასება შეგიძლიათ, ასე რომ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ. მე საიას მიერ გაკეთებული განცხადებაც მინდა შემოგთავაზოთ, რომელიც რამოდენიმე წუთის წინ გავრცელდა, თუმცა მანამდე არ დავაყოვნოთ. მაყურებელი ყავს ხაზზე. მოგესალმებით, თქვენც შეგიძლიათ დაიწყოთ. გამარჯობათ, ჩემო კარგო. Алло. გამარჯობა, ქალბატონო, გისმენთ. გისმენთ, ჩემო კარგო. ყველას ლაპარაკი მოესმინე ახლა. ძალიან გწყობთ. აი როგორ გითხრათ, მე ავთვი, რომ ყველაფერი ეს ახალდა. იცით რატო? იმიტომ რომ ხალხი ისეთი დაშინებულია. ამ ძველი ხალხი 20 წლის უკან რომ იყავთ ხელისუფლებაში და დღესაც რო სწავლებივით უყურებენ. აბა ეს გამოჩნდეს იმი ახალგაზრდა სუფთა პოლიტიკოსი, სუფთა წარსულის მქონე ახალგაზრდა და როგორ შეიცვლის ჩვენი ხალხი ყველა პირამ ხრი დამოკიდებულებას ორივეს მიმართ. მე პირადად ბატონებთან გეხმიანები, გიჟდები თქვენს არხზე, ქალბატონ ირმაზე და იმ ყველანი ადამიანზე, რომლებიც გულალალად გამოდიხართ და ლაპარაკობ. მაგრამ მე მეცი ხმასთან ოჯახმა. მიუხედავად იმისა, რომ წინა არჩევნებზე მე ვეცით ირმას და მის ხალხს. ეხლა იმიტომ რომ გაშინებულები ვარ, ხმერთმა დაიფაროს ეს ჩვენი ცოტაოდნა აღორძინებული საქართველო, რომ ისინი კიდევ მოხდა ხელისუფლებაში. აი მე მგონია ჩემი სან ადამიანები ვთან საკმაოდ ბევრნი, რომლებმაც იძულები შეიცვალეს დამოკიდებულება და მისდეს ხმა ქართულ ოცნება, თუმცა საპრეტენზიო ბევრიც არაფერი მას მარცხებას. ჩვენ ისეთი ხმა 80-ს მიღწეული ადამიანი ველაპარაკებით. ჩვენ ისეთი დღეები გვაქვს გამოვლილი ჩვენი სამშობლოს ისტორიიდან, დიახაც რომ სიმშვიდე მოიტანეს, სიშვა მოიტანეს. ჩვენ ახალგაზრდებს აწყვილებენ რა ევროპა ჩემო კარგო, რომ ისეთ მარშალის გეგმით აურას ხელი თანხა ეგრევე დააბანდეს და წამოვიდნენ, წამოვიდნენ და გამდიდნენ. ჩვენ რა კოლონიალი ხარ რუსეთის და 30 წელი არაფერი არ არის ისტორიისათვის და მე მგონია რომ
კარგი, დიდი მადლობა. ქალბატონო, თქვენ ძარისთვის ნახვამდის 557-98-95-98 ველოდებით მორიგ მაყურებელს, რომელიც შემოგვერთდება მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს ვაფასებთ, ასე რომ შეგიძლიათ არ დააყოვნოთ და ისაუბროთ საჯაროდ. რაც შეეხება საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ გაკეთებულ შეფასებას, როგორც საია განმარტავს, საქართველოს პარლამენტი ვერ ცნობს არჩეული წევრების უფლება მოსილებას მანამ, სანამ არ დასრულდება დავა საკონსტიტუციო სასამართლოში. საია განმარტავს წეს, რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ახლად არჩეულ პარლამენტის წევრთა არჩევის კანონიერება გასაჩივრებულია საკონსტიტუციო სასამართლოში და როგორ გაიმართება პირველი სხდომა. საკმაოდ რცელია განმარტება, მინდა მოგახსენოთ. ამრიგად აქ მთავარი და აღსანიშნავი არის კლავის ფაქტი, რომ საქართველოს პარლამენტი ვერ ცნობს არჩეული წევრების უფლებამოსილებას მანამ, სანამ არ დასრულდება დავა საკონსტიტუციო სასამართლოში. რაც შეეხება ცესკო პარლამენტის ახლად არჩეულ წევრებს, დროებით მოწმობებს გადასცემს. ესეც აღსანიშნავი ფაქტია, შესაბამისად ადმინისტრაციის მხრიდან მოხდება დაკავშირება ბარიერ გადალახული საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლებთან და ახლად არჩეული საქართველოს პარლამენტის პირველ სხდომამდე მათთვის საქართველოს პარლამენტის წევრად არჩევის შესახებ დროებითი მოწმობის გადაცემის მიზნით იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული, ნათქვამია განცხადებაში. რას ფიქრობს მაყურებელი პოლიტიკურ პროცესებზე იმ ასე ვთქვათ საპროტესტო აქციებთან დაკავშირებით, რასაც ორგანიზებას უწევს ოპოზიციური მხარე? პირდაპირ ეთერში მორიგი მაყურებელია და გისმენთ ყურადღებით. გამარჯობა. ადრევე უნდა დაერბიათ ეს თემისანი რა პროტესტანტები. ადრევე კიდე 3 დღეს ბევრი და ისახნეს. როგორ შეიძლება ეს? მე მძღოლი ვარ და ერთხელ მე ეს მძღოლები ეს ვინ დავდივართ ავტომანქანებს დავჯახდები და ჩვენ წავლეკავს აი ამ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას. ეს ქათმების ბრბო. ესენი არიან ქათმები. ნაპოლეონს ნათქვამი რომ მე არ მიშენია ჯარის, რომელსაც მართავს კურდღელი რომ. მე მიშენია ჯარის, რომელსაც მართავს ლომიო და ეს კურდღელია, ეს გვარამია რომ ის იქნება, რა ქვია, ოპოზიციის ლიდერი, ოპოზიციას რა უთხარი? დიახ, ესეთ მე რა უნდა გითხოთ უკაცრავად, თქვენ აღნიშნეთ საუბრის დასაწყისში, რომ ბრძანდებით მძღოლი და ფაქტია თქვენთვის გარკვეული დისკომფორტი შეიქმნა გასული 3 დღის განმავლობაში, ხომ, აი ამ პროტესტის შემდგომ. მხოლოდ ამ ჭრილში საუბრობთ თუ განაწყენებული ხართ ოპოზიციურ მხარეზე და მომხრე ხართ სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლების? აი მძღოლი ვარ და დავდივარ და დისკომფორტს მიქმნის ეს სათობით გავარც საცოცხლო, კაცო, როგორია და ისედაც ეს ოპოზიცია, კაცო. ეხა გვარამიას რო ხმას მიცემ ბოდიში და ღვინოში ჩაგვიფსა, წყალში ჩაგვიფსა და მეტი ეგ ადამიანია საერთოდ. აი ციხეში უნდა შეაგდო მართლა ქათმი, ქათამი ეს. კარგით, დაგემშვიდობებით. 557-98-95-98 ველოდებით შემდეგ მაყურებელს, რომელიც შემოგვერთდება. გაიზრდება თუ არა საპროტესტო მუხტი, როგორ წარმოგიდგენიათ? შეგიძლიათ თქვენი აზრი აღნიშნოთ. ანალიტიკოსები ამბობენ, თქვენ იცით, რომ პროცესებს ყოველთვის აფასებს არაერთი ანალიტიკოსი და ისინი ამბობენ, რომ საპროტესტო მუხტის აწევას ისინი არ პროგნოზირებენ, უბრალოდ, თუმცა მათივე მით შედარებით მაღალი აქტივობა 25 ნოემბერს პარლამენტის პირველი სხდომის გამართვისას იქნება. რამდენად იზიარებთ თქვენ ამას ყოველივეს? პირდაპირ ეთერში შემდეგი მაყურებელია, გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. ხალხო, ახლა თქვენ თარო ხალხი რეკავს. დიახ.
აი სი ასეთი მოაზრონე ხალხზე ზის პატრიოტარი ასე. აი ეს ხალხია რომლებიც 100 ლარისა 50 ლარის გულზე გაყიდიე ყველაფერს. ხო გეუბნები რა თქვენ მაგერმა თქვენ ზამიგდოა ხმის მოცემა, მაგრამ 20-დან მივეცითო. უბრალოდ როგორ გადახსნა იქ ხედავთ 50 ლარის გულზე წუს გაყიდიე ეს ხალხი. აი ასეთ მოაზრონე ხალხზე პატრიოტარი ასე როდის ნიტო ვერხებულო თქვენ ხმებს. მიტო ვერხებული. აი ესენი არიან, რომლებიც საქართველოსში ურევენ ყველაფერს. ფულის გულისა რომ ყველაფერს გააკეთებენ. 50 ლარის გულისა ყველაფერს გაკეთიე. სულ არ ნახულეთ რა მოხდება. დიახ, ისეთ რა არის, თუ შეიძლება მე კითხავთ, თქვენ რომელი პოლიტიკური პარტიის ამომრჩეველი ბრძანდებით, შეგიძლიათ გაგვანდოთ? მე ლეიბორისტებს ვაძებ, თავდახმას და ვაძებ ბოლომდე ხმას. გასაგებია. სხვა არაფერი. მაგრამ მე ამ ხალხის აზროვნების მიყვირს, ამ ხალხის აზროვნებს. რატომ გიყვირთ? ხომ იცით რომ არის ყოველთვის განსხვავებული პოზიცია. გარა, განსხვავებული აზრი მიყვირს, მაგრამ განსხვავებული აზრი, მაგრამ იმის თქვა რომ მე თქვენი ზამიდო და ხმის მოცემა, მაგრამ უცლებას მივეცი. რაზე დიდა უცლებას? ფული გადაუხადებ, ის მიჭებიდან იქით. დიახ, დიდი მადლობა თქვენ ბატონო პოზიციისთვის, ნამდვილად გულწრფელი აღშფოთებაა, ნამდვილად იგრძნობა ეს ყოველივე. ქალბატონი თუ გვისმენ, საინტერესო იქნება თუ დაგუკავშირდება, თუმცა მან განმარტება გააკეთა, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილება შეცვალა. ხო, ეს კიდევ არის ბუნდოვანი საკითხი, მაგრამ ქალბატონს ისი თქმა და აღნიშნოთ უნდა და სწორედ ეს საკითხი გააჟღერა პირდაპირ ეთერში. მოდით გავიგოთ შემდეგი მაყურებელი, რა წინადადებით შემოგვერთდება. მოგესალმებით, თქვენს გისმენთ ყურადღებას. გამარჯობა, გენსო. გამარჯობათ. თუ შემდო მომისმინეთ ბოლომდე რა. ბუნებრივია. 12 წელიწადია თქვენ ხარეს ვიჩერყოს. და მგონია რომ არის კაი თქვენ მართ გულით მებრძოლი ხალხი და რა. სინამდვილე ჩემ ხალხს არ უწევენ ანგარიშს, ჩვენი ხმები დაიჭერეს იგი. ერთი კაცი არ არის გათქვენთან მაგ ვინც არის პარტიის თავმჯდომარე, რომ გავსულიყავი და გვეთქვა ჩვენი პროტესტი ცალკე. ამიტომ მე დამშევსის დაბეჭდი პასტენა ჩვენ რაჩებულა გვაკეთებდი და ბოდიში თქვენთან და ბოლო ფეხებზე გიგებდი და თვითონ ქიარი კარგად მოწყობილი. აი რო ისო ტექნოლოგი კაცრავად, იცით რა არის ვის ვის და ვიცი და ეს ქალბატონი და მასთან ერთად აღარმი დაბრუნდა. მე თვითონ ეს ადრე იყო და არ მეჯერა. ნახეთ, უბრალოდ მე იქნებ მიპასუხოთ. ვის გულისხმობთ კონკრეტულად, რომელ პირებს აღნიშნავთ? იმიტომ რომ იქნება აქვს ქარხან მოურავს და დანარჩენებს. ქერეს შეშურებიდან მუშაობენ. იმიტომ რომ როგორ 300000 კაც ხმა წაგვასწეს და კაციშვილმა არ გამოვიდა და არაფერი არ თქვა? რა გაფრებს გიკითხავთ ხალხს? არა, ნახეთ ათ. მართლა გინდათ რომ თქვენ იქნებდნენ მიგიყვანოთ რომ ხელები აწევა და თქვა რომ იგულაო ნაგენმა. იცით რა არის? ანუ თქვენ არ ათქვით მაგას ერის ხალხი. კარგი. არ გინდათ გამარჯობა, შენი ჭირი მე რა. უბრალოდ გამიგე ახლა ისე შეგაბრუნება გინდა შეგნა რომ ნაკლებად დაარეკონ და გეხა. ვაფშე არ აღარ ხმა მისაცემი მაგაზე. კაცო, სხვა პარტია უნდა ავიჩილო. საშუალება რომელიც გიპასუხოთ, ბურთი და მოედანი თქვენია, ხო? ფაქტობრივად ესე გამოდის, ამიტომ ის რომ რაღაც კონკრეტული ბრალდების სახით გამოდიხართ, მე ბუნებრივია ამის საშუალებას წამყვანი არ მოგცემთ. მე გეტყვით საპასუხოთ, რომ ბატონი დავით არხანმოურავი თუ ქალბატონი ირვენიშვილი და სხვა პოლიტიკური აი ამ პატრიოტთა ალიანსის, აი ამ გაერთიანების წარმომადგენლები ვინც არის, თითქმის ყოველდღიურად საუბრობენ პირდაპირ ეთერში, ყოველდღიურად შეგიძლიათ რომ მათ დაუსვათ პირადად შეკითხვა, ასე რომ ის, რასაც თქვენ საუბრობთ, რომ არავინ არ გამოსულა, არავინ არ საუბრობს, ეს ნამდვილად არ არის სწორი შეფასება. აქედან გამომდინარე, ჩნდება ლოგიკური აზრი, თუ თქვენ საით მიგყავთ საუბარი, ეს კი ასე არ გამოვა სამწუხაროდ, იმიტომ რომ ეს არის ის ადამიანები, მათ არ სჭირდებათ დაცვა. მეც ჩვეულებრივი მოქალაქე ვარ და ვადევნებ პროცესებს თვალს. არაერთი განცხადება და შეფასება გაუკეთებიათ საჯაროდ, თუნდაც პირდაპირ ეთერში. ასე რომ ძალიან გთხოვთ, ნუ გაავრცელებთ დეზინფორმაციას და არაერთი ამომრჩეველი ყავს მათ შორის პატრიოტთა ალიანსს. მორიგი მაყურებელი ყავს, თუ შეიძლება გავიგოთ მისი პოზიციაც. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ, მისაუბრეთ. ისმის ჩემი ხმა. დიახ, კი, მესმის ქალბატონი, ისაუბრეთ. ძალიან ნაციონალები არ მოისწორდიან
მანამდე თქვენაი ნორმალური ხალხი ვერ მიიღებს ხმას. ვენოს ეგები ასედან თავდი, უკმელად. ყველა პარტიას არავინ არ წამოწიის, რომ ნორმალური პარტია ნორმალურად აღიქცეს რომელიმე პარტია. რომ არ აუღიათ ხმები, რათა მიუღიათ, რა უნდა მოეპარათ. არავის ყველაფერი მოუპარავს, მაგასის, მაგრამ რაშაძის და გვარამიას ხელმძღვანელობით მოსული მთავრობა გვაწყობს მეს არავის არ გვინდა, აბსოლუტურად არავის. ეს თითქმის მწნელები რა გვინდა, არავის არ გვაწყობს. ყველა იმაზე უნდა ვიზურნოთ, რომ არც ხმარ მიღობა გადავარდეს მოგვიპარტია, თუ მოისყოს და მონადგურდე თუ. Да, мне бы пикло нормальный халки чартенбати. Каргит, მადლობა თქვენ ძარისთვის. დაგემშვიდობებით. გვირეკავთ 5578-4-95-98-ზე. ეს ობიექტივი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი გახლავთ, შეგიძლიათ როგორც ტელემაყურებელმა, ასევე რადიო მსმენელმა აკრიფოთ სწორედ ეს საკონტაქტო და შემოგვერთდეთ ღია ეთერში. საუბრობთ ვაფასებთ პოლიტიკურ მოვლენებს ქვეყანაში, როგორ წარმოგიდგენიათ პროცესების განვითარება, ის საპროტესტო მუხტი, რომელიც განსაკუთრებით ბოლო 3 დღის განმავლობაში შეინიშნება ქალაქში. თავად ერთ-ერთი მაყურებელიც აღნიშნავდა, რომ ძალიან დიდი დისკომფორტი შეექმნა მძღოლია ავტომობილის გადაადგილებასთან დაკავშირებით, გასაგებია სრულიად. ფიქრობთ თუ არა, რომ ეს მუხტი გაიზრდება? 25 ნოემბერი, როგორც პროგნოზირებენ ანალიტიკოსები, რომ სწორედ აი ამ რიცხვში უფრო მეტი მუხტი იქნება შესამჩნევი ჩვენს ქვეყანაში. ზოგადად აი ამ მიმართულებით, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ მოვლენების გაგრძელება? მაყურებელს შეუძლია დაიწყოს საუბარი. გამარჯობათ. გამარჯობა. ეს მუხტი არ გაიზრდება ძენაცა. თუ რამე შეძლოთ 200 ტონაში კაცი გადაჭა, გამორჩეს მაგრამ ციკლი. ხო არაფერი, ფარმაშია საქმე. ჩვენ დავკარგეთ ის ფარველობა, ეს ფარველობა დავკარგეთ. კაცი არ დადის ეკლესიაში და თოდუს არ იგანია. ესობრები გრუნდება გენაცვალეს და ღმერთ არ მოწონს ესეთი ხალხი. ეს ჩემი აყვიანება კი არის. ჩვენი წინაპრები პოლიტიკა რო დაბიძგე ეკლესიაში მოიგანიებდნენ ზიარებს, ისინი გიზნებები არ იყო. და თუ ასე არ მოხდა, საქართველო გაფრთხილდება და ჩვენ ცხოვრება მადლობა. მადლობა თქვენს არისთვის. მოკლედ ის მუხტი, რომელიც არსებობს პროტესტი ჩვენს ქვეყანაში, თქვენის გადმოსახედვით არ გაგრძელდება და რა თქმა უნდა მიღებულია თქვენი პასუხი. ხელისუფლებისა და ოპოზიციის სტრატეგია, ვინ როგორ მართავს პროტესტს, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? სწორედ ამ მიმართულებით შეგიძლიათ გამახვილოთ ყურადღება და გვირეკავთ კიდევ ერთხელ გეტყვით 5578-4-95-98-ზე. მორიგი მაყურებელი, შემოგვერთდით და გამარჯობათ. გამარჯობა. ისმინეთ? დიახ, მესმის, თუ შეიძლება დაიწყეთ საუბარი. რამე ის სხვა. გასახურია და მოყოლებული. რამდენზე შეიცვალა კონსტიტუცია? მე ვიდა შევალა და შეცვალა კონსტიტუცია. ეს საკაში შეცვალა კონსტიტუცია. ევიდა ქართულოსება კონსტიტუცია შეცვალა. რა გამევიდა? აი ასე ჟი ამისთან ჩვენ არაფერ არ გვეშველა. თუ ხალხი არ გამევიდა 200-300-ზე არაფერი ეშველება ქვეყანას. დიახ, კარგი. ან თქვენ ფიქრობთ, რომ აუცილებელი არის უამრავი ადამიანის გამოსვლა, ხო? რეალურად ცოტა ხნის წინ ერთ-ერთი მაყურებელი ამბობდა 200 ადამიანიო და კარგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ძარისთვის.
Meki de Hell get with Rom Opposition outright Axieps Colavano, Sebs Cartulus Nebaki Picrops Rom Opposition, Real Rigma Arax, Manta de Biscauk Mebaziar Zaulin, the Sabolo Jam Shisakanum de Blo Organo Shishelen, Tumta, Amdruistus, Otrive Barrier Gadala Huli, Opposition Platforma, Atshadeps Rom, Methert Met Emotois Parliaments, Legitimatias Army Sims, Congratul Drastrat Egiax Motemul Momenti Opposition, the Ra Asetquat Strategiax. خیلی سوپل بس پردا پر اتیشی شگذیلیت تاگورگود خود خودش شودی ات خمست در وار مست خود می دی ات خمست در وازه تا چون است خواندل اینتراکتیو کامو کت خوشی می گوتم آن ازیلی آبام آنالیتیکاسی مقالی تدرام سعی آرلیتیات خدابسرم اپوزیسیا استراتژی از یک زدگز سپند آنورات پیکروبس رات رات نیشناوسرم آم مومنتی استویس که مهاره که خلو خیلی سوپل بیس تاکتیکیس چه مشابه باشه داره بیت هدولیا رو تا سترکتوره بی مت تاکویم ده باره باشه ده اما سانه ارتاد پروسس بزه گاولینیز برگدی کنستیتوچیورد گاچنیا اما سانه ارتاد رگورت აღნიშნავენ 25 ნოემბერს მაშინ როცა ახალი პარლამენტის პირველი შეკრება დაანონსებული ხალხ მრავალი აქცია სავარაუდოდ იქნება ჩვენს ქვეყანაში და სწორედ ამ რიცხვზე ამახვილებენ ყურადღებას. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორი და ანალიტიკოსი ნიკა ჩიტაძე აცხადებს, რომ ოპოზიციის სტრატეგია მოიცავს როგორც პერმანენტულ აქციებს, ისე დასავლეთთან თანამშრომლობას და სამართლებრივ ბრძოლას. და რაც შეეხება ოცნებას, ანალიტიკოსის აზრით, მათი ძირითადი სტრატეგია დეზინფორმაციის გავრცელება, ასეთია ნიკა ჩიტაძის პოზიცია. Morgi მაყურებელი ყავს ეთერში და შეგიძლიათ თქვენ შეაფასოთ მიმდინარე პოლიტიკური პროცესები გამარჯობა. გამარჯობა. ისიც უნდა გაი პოლიტიკაში ვიცარი, უნდა გაითვალისწინონ. ხმამეს მისცემი არის. ხო, უნდა გაითვალისწინონ ყველა საკუთი ერი არის მოდერნი. ამიტომ როცა პატრიცა ალიასი განაცხადა რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა გაგრძელდეს არაათ მათ მონაწილეობის უფლებას და დაუნტი თავად მოურავ მათ და ფედმა პასტაბიანს და ფედმა ერთ მოძრაობა არის შესული გარნაულია ეკლესიის და რელიგიის ორი ათასი Man, Abdullah, that's the answer for story. You meet a brother, that is the answer. The Arabic Arias, the Abdullah, the Abdullah, the Abdullah, the Abdullah, Washington, claro. De la Adamia, mi pase va tan a barri, y todos los de participar, la asturzeta, decía de visita, con base. Rápido, ya, que decían, solo has visto a su celeba. Rato, rato, ahora dice la, y ahora dice Mareda, Bocola. Ile bostacun tema davet mare, ruj nacionalni modeloba umiti kdem pavitla. To nu ada naša ule vizit. Izina alba te eno teba. Malhi momci teba, ama sobati, čula pa nego ti haram je arjeri teba, pa mi haram dava de buljeta. As unda dasmarela. Erši unda damo, nisame zava. Ეს მესამე ალბათ არის ალბათ სამართლიანი განაცხადი რომელიც მიხვდა რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა აიგოს
გასაგებია, კარგი, დიდი მადლობა თქვენს ქალბატონო ზარისთვის 557-85-95-98 ველოდებით შემდეგ მაყურებელს, რომელიც გვიყურებს ობიექტების პირდაპირ ეთერში ან გვისმენს რადიო სიხშირე FM 105.1-ზე, მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს ვაფასებთ, ვისმენთ განსხვავებულ პოზიციებს, რაც ნამდვილად საინტერესოა. მე მოგახსენეთ ასევე ანალიტიკოსების აზრი, მათ შორის როგორც ოპოზიციის, ასევე სახელისუფლებო გუნდის დამოკიდებულება დღეს ქვეყანაში შექმნილ მოვლენებთან დაკავშირებით და ირაც შეეხება საინფორმაციო ბრძოლას. კვლავ ანალიტიკოსის შეფასება უნდა შემოგთავაზოთ. აქ ოპოზიციას გარკვეულწილად სამუშაო აქვს, აუცილებელია ყველანაირი საინფორმაციო მეთოდებით, თუნდაც სოციალური ქსელებით თუ სხვა, მაქსიმალურად დაამოქმედოს და დაარწმუნოს საქართველოს მოქალაქეები, რომ პირიქით თავად ოპოზიცია იბრძვის მშვიდობისთვის, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის, ქრისტიანული ღირებულებებისთვის და ამიტომაც სურს, რომ საქართველოს საიმედო მოკავშირე ჰყავდეს დასავლეთის სახით. უნდა დაარწმუნოს მოქალაქეები, რომ დასავლეთმა გამოუყო თანხები ქართული ძეგლების რეკონსტრუქციისთვის და მეორეს მხრივ რუსეთმა თავის დროზე ისინი შეღება და გაანადგურა, ასეთია ჩიტაძის დამოკიდებულება. მაყურებელს უსმენთ, თუ შეიძლება გამარჯობათ, შეგიძლიათ დაიწყოთ საუბარი. ალო. გამარჯობა. გამარჯობა. მე ქალბატონო ცოტა სხვა კუთხით მინდა მეორე თუ მაყურებელს გამოხატო ჩემი აზრი. დიახ. ის რაოდენობა, რაც დღეს ვითომ გაერთიანებულ ოპოზიციას ყავს ქუჩაში გამოყვანილი, იგივე ჩვენი ძმები და დები, რაც 20 ნოემბერს გამოიყვანა იმ გაერთიანებულმა ოპოზიციამ, მაშინ როდესაც არჩევნები ჩატარდა 26 ნოემბერს, 5-6 დღის შემდეგ. ოქტომბერს, კი ბატონო. ოქტომბერს, ბოდიშით. როგორ აიღო 46% პარლამენტში გაერთიანებულმა ოპოზიციამ. მე ძალიან მაეჭვებს ამ როცა საკუთავ თავს ამ შეკითხვას უსმენ, იმიტომ რომ 46% წაღება მინიმუმ ალბათ 700-800,000 ამომრჩეველმა დაუჭირა მხარი ამ გაერთიანებულ სხვადასხვა პარტიებს. ხო ესეა რაც პარლამენტშია? გასაგებია, დიახ, ურიცხვი რაოდენობით ადამიანზე, კი ბატონო. 5000 ადამიანი მხარს უჭერს ოპოზიციას და 3-4 თუნდაც 5000 კაცზე მეტი იქს გამოყვანის საშუალება არ აქვს და ვერ გამოყავთ, იმიტომ რომ ხალხი არ გადის კვარი მათ დაძახილზე. საიდან დაეტერათ ეს ციფრები? თქვენ როგორც ჟურნალისტმა შეგიძლია ამაზე დასწრეს პასუხი? მე მაგალითად არაერთი პასუხი მაქვს ამ კითხვაზე, ამიტომ ალბათ თავ შევიკავებ საჯაროებისგან. ვინაიდან მაშინ მე როგორც მოქალაქე ხო მაქ უფლება მე ჩემი ეჭი გამოვთქვა? რა თქმა უნდა, მე მინდა ჩემს გადაცემენებს ბევრი თქვათ ისმენენ ამ გადაცემას. დიახ, ვფიქრობ რომ ხომ არ მოხდა გარიგება რაღაცა დოზით ხელისუფლებასა და ამ რომელიღაც თუნდაც ერთ-ერთ ან ორ პარტიას შორის ან მთლიანად ოპოზიციას შორის, იმიტომ რომ სხვა ძალები უკან დაეწიათ. მე მარტო თქვენ არ გულიცხობთ, მე გულიცხობ იმ პარტიებს, რომლებიც ტელევიზიები და პრესა და გადაცემა ბრჭყალებში ლობირებას არ უწევენ და ცალკეთგანან. დიახ. და კიდევ, ბოლო რამოდენიმე წელია გამონათქვამი არის ესეთი, საერთოდ როცა ირემი ბალახთან არ მიდის, მაშინ ბალახი უნდა მივიდეს ირემთან. მე რაზე ვლაპარაკობ ამას? ბოლო რამოდენიმე წელია არც ერთი გაერთიანებული ოპოზიციის წევრები, არც სახელისუფლებო რგოლის პარტიის წევრები არ ატარებენ კორპუსში, კორპუსებში, ქუჩებში აგიტაცია პროპაგანდას საარჩევნოს. არ დადიან კარდაკარ, მაშინ როდესაც კარდაკარის მუშაობას ძალიან დიდ რაოდენობის ხმები მოაქვს. იგივე ქუჩაში გამოყავს კარდაკარის მუშაობას თავისი მხარდამჭერი მოსახლეობა. მარტო ხდება ტელევიზიით მიდის გადაცემები, ტელევიზიით ჟღერდება როგორც ერთი პარტიის, ისევე დანარჩენი ოპოზიციური პარტიების ლიდერები გამოყავს და ისინი ამბობენ გამოდით ხალხო ქუჩაში. ესე ხალხი ქუჩაში არ გავა. უნდა მივიდეს თავისივე ნაირად ჩაცმული, თავისივე ნაირად ღარიბად მაცხოვრებელი მათი მხარდამჭერი იმ ადამიანებთან, რომლებსაც
ვინც გაუნათებს და სახლიდან გამოიღვანს. ხდებით მე რა ხლაბარა გო? უნებრივია, დიახ. აბსოლუტურად. ხო და ეს არ ხდება და რატომ არ ხდება? აქაც საერთო გარიგება ხო არ არის და ეს ხო არ წერია რა სადღაც ან ხო არ არის სიტყვიერად ნათქვამი რომ ჩვენ აი ეს ზედაპირულად ვიმუშაოთ მასებზე. დიახ. და რაც გამოვა გამოვა. მე ასევე თქვენ ძალიან დიდ პატივს გცემთ თქვენ პარტიას. თან ხარ მოურავს და ინაშულს. მაგრამ არც თქვენი არც თქვენი პარტიის წარმომადგენლები არ მინდა მე განის მაცხოვრებელი ვარ. პირველ თუ მეორე ადგილზე არის მთელ საქართველოსი რეგიონალურად მოსახლეობის რაოდენობით. 700,000 ადამიანი ცხოვრობს მინიმუმ. ხო და თუ ყავს პარტიას დაახლოებით თითო რაიონში 30-40 ადამიანი, მე ვამბობ 30-40 ადამიანი აქტივისტი, ხდებით რაც იბრძენ ლაპარაკო? დიახ, კი ბატონო, ბატონო, მესმის როულიათ რაზეც. ეს ადამიანებს შეუულიათ თითო ადამიანმა იდეოლოგიურად დაამუშაონ დღეში თითო კორპუსი, ა თითო ქუჩა მაინც. და გამოიყვანონ მინიმუმ 5-10 ადამიანი. 5-10 ადამიანი კორპუსი და რო გამოიყვან 5-10 ადამიანს. ეხლა რამდენი კორპუსი და რამდენი ქუჩა არის დათვალონ მათ შორის თქვენ ნაციონალებს, გაერთიანებულმა ოპოზიციამა ოცნებამას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი მე მიმაჩნია ფარსად რა და აფერიშებად მაგადია ამ სიტუაციაზე. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამდულად საინტერესო პოზიციისთვის. დაგემშვიდობებით და შემდეგ მაყურებელსაც შეგიძლიათ რომ შემოგვერთდეთ. ნამდვილად გვესმის ჩვენ არაერთი აზრი მაყურებლის მხრიდან თუ რა და როგორ წარმოუდგენია პროცესები, მე ბოლო მაყურებელი აღნიშნავს რომ რაღაც ფარსი მგონია ეს ყველაფერიო და აი როგორ შეაფასებს მაგალითად შემდეგ მაყურებელი საინტერესოა და შემდგომ მე გადაცემა არ მინდა დავასრულო ისე კვლავ თუ რას ფიქრობს ოპოზიციური მხარე? Ну, ბუნებრივია ამ საკითხზე ვსაუბროთ ისევ ძირითადად, მაგრამ კონკრეტული გეგმა რაც აქვთ მათ და ასევე ქართული ოცნების დამოკიდებულება. ფაქტი არის, რომ ეს ორი მხარე ერთმანეთს არის ხო აქტიურად დაპირისპირებული, თუმცა ვინ ფიქრობს საზოგადოებაზე აი ამ ორთაბრძოლის პერიოდში ეს კიდევ ცალკე საკითხია და ბუნებრივია ეს კითხვა ჩვენ მოქალაქეებს შემოგვრჩა, რასაც განვიხილავთ. რას ფიქრობთ თქვენ, ვინც ახლა გვირეკავთ პირდაპირ ეთერში? შეგიძლიათ თქვენც ისაუბროთ და მე გითმობთ დროს და გისმენთ ასევე ყურადღებით. გამარჯობა. გამარჯობა, გენერალე, მოგესალმებით. დიახ. კარგად ისმის ხო, კარგად ფილო? კი, დიახ, კარგად მესმის, ისაუბრეთ. ჩემო ძიფასო. თქვენ ამას ოპოზიციას ეძახით? ოპოზიცია ბჭალებშია ესა. ესენი არიან გარედან დაფინანსებული აგენტურა. ეხლა თუ შეიძლება ერთ რაღაცას ვკითხავ. თქვენ ასაკით შეიძლება არ ხართ იმ ხელა, რაც მოხდა 1991 წელს, როგორ იწყებოდა პუტჩი და როგორ დაამხეს იარაღის ძალის ხელისუფლება. მე ძალიან ცუდად მენიშნა უნივერსიტეტში რომ შეიხიზნენ. აი უნივერსიტეტის კიბეებიდან დაიწყო პუტჩი. ეგრეთ წოდებული ინტელიგენცია, რომელიც მაშინ გაერთიანებული იყო შევარდნაძის ბრძანებით, აქ და მოაწყვეს გადატრიალება და ეს გინდათ ხალხო? დააფიქრდით, ჯერ კი ვინ ხმამის ამ გვარამიას და ჯაფარიძეს? ამას ამ ხალხს მინდა მოუწოდო. ძალიან ხო თქვენ არქივში გეკნებათ ეს რაც მოხდა 91 წელს, როგორ იწყებოდა გადაწყვეტილება? ხო და ცოტა ფრთხილად მიყოთ ხალხო. თქვენ ხარ არ მიგაჩნიათ რომ აფხაზეთში რაც ხდება და აქაც რაც ხდება აქციები პარალელურ რეჟიმში რომ მიმდინარეობს? ხა გინდათ ეს ქვეყანა საერთოდ გააქროთ? რატომ მოუწოდებთ ხალხს? თქვენი ტელევიზიიდანაც ხანდახან ისმის, რომ გავერთიანდეთ და დაამხოთ ეს ხელისუფლება. მორჩით 4 წელი მორჩება და მე არჩევნებით მომძადით ყველა კაცო ვიცაც უნდა.
კარგით, მადლობა. ქალბატონო, თქვენ ძარისთვის, თუმცა გავერთიანდეთ და დავამხოთ, აი ეს სიტყვა დავამხოთ ხელისუფლება, ეს არ არის ნამდვილად ასე, იმიტომ რომ ნახეთ თითოეულ სიტყვაში ეხა თქვენ როგორც აღნიშნავთ რაღაც ისე ჟღერს. არასასიამოვნოდ ნამდვილად ჩვენ ყოველთვის აღვნიშნავთ, რომ შვიდობიანი ფორმით და მოლაპარაკების გზით უნდა მოხდეს ის ცვლილება, რაც არის ქვეყნის კეთილდღეობისთვის აუცილებელი და საჭირო. მე შეგახსენებთ ასევე, რომ გვირეკავთ 5578-58-98-ზე და თქვენ საფასებთ პოლიტიკურ მოვლენებს ქვეყანაში. ოპოზიცია ამბობს მაგალითად გიორგი ვაშაძე მელიქიშვილის გამზერზე 20 ნოემბრის 9-ს, როგორც ითქვა, ასე ვთქვათ, ისინი აღნიშნავენ, რომ ინფრასტრუქტურული მომზადების საჭიროებას და აუცილებლობაზე ამახვილებს ყურადღებას, ვინაიდან სამართალ დამცავებს წაღებული აქვთ აქციის მონაწილეების მანქანები და ტექნიკა და ეს მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელია. ზურაბ ჯაფარიძის პოზიცია, რომ ოპოზიცია მორიგ ნაბიჯებთან დაკავშირებით გადაიგეგმება და სამოქმედო გეგმა საზოგადოებას უახლოეს მომავალში გააცნობს. და ქართული ოცნება, გურამ აჭარაშვილის პოზიცია, შეტყობინება საკუთარ მომხრეებს ჯაფარიძის სახით გაუგზავნეს ახლა დავისვენოთო, ეს არის დასასრული, ოპოზიციამ საკუთარი ამორჩეველი როგორც ყოველთვის მოატყუა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მთავარი და მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ მაყურებლის ჩვენ მოქალაქეების აზრია, ამიტომ პირდაპირ ეთერს გითმობთ. გამარჯობა. გამარჯობა ქალბატონო შორენა. დიახ. უპირველეს ყოვლისა მე მითხრა დავიწყო იმ ფრაზით, რომ რევოლუციას ამზადებენ ბრძენები, აღძენენ ბრიყვები და იყენებენ ავანტურისტები. აი ახლა წინანდელ გამოსვლათა შორის კი იყო, შეიძლება ამასაც უყურებს ხელმძღვანელობა დონბერვაში გაერთიანებული ისარია. რომ აბარ აბატო სიახალში მეც გამოვედი რამოდენიმე დღის წინ და თქვი რომ ჩემ წინ არავისერ ბედაკის წყიას კი ბატონო ხარ მაგით რომ არ ხდება უჩება არ იქა დაძახება და წავლი აი ამ დაძახება და წასვლაზე ხო უნახე როგორც მოხდა აფხაზეთში თუ ხა სამაჩაროს ხარეს იმდემი არა თეთრი არჩივი ყველა სახალხო იყო თუ ყველა პეტრეს უფროსი პავლე იყო პავლეს უფროსი ივანე იყო და იმანელო პეტრეს უკონცი ამავე არამი არტიკულზე და არც ემორჩილებოდა. ამიტომ ქვეყანაში ხალხო არაერთი მიტინგი მოხდა თუ საპროტესტო აქცია პატრიოტ ალიანსის მე ადვოკატობას არ აქვია შემო, მაგრამ რაც არის რეალური სიტყვა. ჯერეზეთი ბატონი დავითარხა მოურა არის მათ პოლიტიკური ადამიანი. მოუშვიეთ მის გამოსვლებს ორი რეალიზად რო გამოდი ამბოლო პერიოდში სტუდიაში მაგრამ მარტო გამოვიდა ხოლმე. ოშუნოთ ქეკაი ხალხო მონიტორი უყოდა იაგო ხუჩიას და იმასაც უყურეთ აწონდაწონოთ ეხლა ასე უცებ აბა წავედი და შევასხდეთ მე ტიბატონო თავი დიდი ხანია გადაწებული მაგრამ უჭყოთ უარმაცნა ქეკაის ქვეყნა გადააყოლო შენი ამბიციები ყოველდღე ხუარდა გადააყოლო გასაგებია ბევრი სახის გამიტე ჩვენი დაფრას ჯანბადი იმას არ იყო დაძგები მე ნაცერთან და მაგრამ რა უწუ აღარის ამას ყველაფერს შემოგარბო ხალხო თანხები უნდა ფინანსები არ არის როგორ შეიძლება იყოს შეკული როდესაც კონსტიტუციის დარღვევა და სხვადასხვა ნორმატიული აქტების დარღვევა დაყარ საგვარჯოს კომისიის წევრები და არამატო კომისიის წევრები ნახეთ იმას მელანიში ასათოლებში ის დაქვია საჯარო კომისიის ბაიქი თავზე მარეღამ და აი დიდი მადლობა ბატონო თქვენ ზარისთვის, მადლობა ყურადღებისთვის და აქტიურობისთვის, ისევე როგორც ყველა იმ სხვა მაყურებელს თუ რადიომსმენელს, ვინც გავშირდებოდა, გადაგიხდით მადლობას. საინტერესო პოზიცია მოვისმინეთ არაერთი. მადლობა. სამწუხაროდ დღევანდელი ინტერაქტივისთვის გამოყოფილი დრო ამოიწურა და მე შორენა ჭიაურელი კვლავ 4 შაბათს 4-ის ნახევარზე დაგიმბრუნდებით ახალი თემით ბუნებრივი, ასე რომ ვიმსჯელოთ ყოველთვის ერთად. ეს ძალიან საინტერესოა და თქვენი ხმა კიდევ ყველაზე უმნიშვნელოვანესი ჩვენთვის თავის თავად. ასე რომ კარგად ბრძანდებოდეთ, ნახვამდის.